გითხარი მე შენ მოქცევა თუ არ შეგიძლია სახლში დარჩი მეთქი. ხმა არ გამიგივარ ამ შენ თორე დავხოცავ ყველას გეფიცები რა. რა ექცეები და კურკურია გიტყდა, ა? ხო არ გინდა დაგაკლე იმ შენ ყრდელზე ეხლა იმ საათში. შეუტვინო შენა. ამხელა ბიზნესი წამოვიწყე, ამხელა ამბავი. თვალებშიც ვექსელის ცხრილები მაქვს და შენ ჩვენს პარტნიორს და ქალაქის 100 ყველაზე მდიდარ ადამიანში შემავალ პიროვნებას ნახევარი სახლი აულეწე. ნორმალური ხარ ბიჭო შენა? აქეთ მიყვინი ხარ კიდე? დაგაკელავ აბა ეხლა ბიჭო, ეხლა, მოვიკიდე არ გამაგონოთ ახლა აქა ოჯახური დრამაა, გაიგე? შენა კიდე ნუ დადიხარ ამ დესა რა და მეხვათა მრუი, დაეგდი აქ და ჯექ. მომხედე ბიჭო აქეთა შენა. შეიძლება რაღაცა არ მოგწონდეს და შეიძლება რაღაცა არ გეპიტრავებოდეს. მაგრამ აქ აი ისეთი არაფერი არ ხდება, რომ შენი კომპლექსების თემასა 100 თემა შეწირო. ნუ ეხუმრები შენა ყრდელის ექსპორტსა. და მერე მაგ ყრდელის გულით მთელი ცხოვრება უნდა ეკურკურონ ერთმანეთსა ესენი? თამუნას რო ეკურკურონ, როგორ მოგეწონება შენა ეგ? გააჩნია რას გულისხმობ კურკურში. თამუნას რო უთხრას, რა ლამაზი ხარო, ანა კიდე, რა კარგი ლექსი დაგიწერიაო. მაგის გამო როგორ შავშალო ამ ხელას დელკაი. გოიმო შენა. ჩემი ხელი დავთხლე შავ იმ კაცმა რომ საპარტნიორო ხელშეკრულება შემიჩეროს რა. ფუ, თქვენ კი მოგიტყან ყრდელი და ოჯახი რა. და შენ მოგიტყან მა და დედის ტრაკი. დააწნარე და დააშოშმინე ეს კაცი. და კიდე მივიდეს ოლეგასთანა და მოუხადოს ბოდიში. ჩემი ხელით დავახრჩობ რა. რა ქნა როგორ შემარცხვინა თავი როგორ მომჭრა რა. მოდი აქ, გადმოდი აქ. დაწყნარდი ეხლა შენა, გაიგე? და ისე მიუდექი ამ საქმესა, რომ ხვალ საღამოსა ოლეგაი არ შერცხვენილი იყოს და არ დამცირებული. ბიზნესი უნდა წავიდეს ლიწინითა. იქნება მოფერებამ უფრო გაჭრას. მოიცა მე მივხედავე მაგასა, თქვენ არ ინერვიულოთ. ყლე ესა. და ნუ ეწევი პაპიროსა.